მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დებაბუ გეიმერი და დღეს ჩვენ უნდა გადავიღოთ მეასე ვიდეო ჩვენს არხზე. და დღეს გვექნება ძალიან მაგარი ვიდეო, რადგან მყავს ლეონი და მეჩა ლეონიც და დღეს გავხსნით ლეჯენდარის საზრობს და ბრაულ ფასის სკინს და ესე იგი ედგარი ეყვანა 1000 თასზე მეგობრებო. მადლობა, მადლობა, დიდი მადლობა ტატაშისთვის. და ედგარზე რადგანაც არ გვინდა რამე განსაკუთრებული სკინი, ამიტომ ვიყიდე ბრაულ ფასი. გავხსნათ ლეჯენდარის სარდლობი ჯერ სარდლობებში. ძალიან უიღბლო ვარ ლეჯენდარიდან. სურჯი! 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 სურჯი დავაგდე! სურჯი დავაგდე! სურჯი დავაგდე! სურჯი დავაგდე ბიჭო! ვაიმე სურჯი დავაგდე! სურჯი დავაგდე! აუ! აუ, იმენა სურჯი დავაგდე რა, მაგრამ ესე იგი ცხრა ფავერი დავიყვანე, შილდიც ვიყიდე. ახლა ედგარის უკვე გავხსენი. დავუმატე ბარემ რავი რო აღარ მეჩვენებინა თქვენთვის. ხა შევცვალოთ, რა თქმა უნდა. ეხლა ამის ნაცვლად, Piper skin-ის ნაცვლად, I want მეჩა ლეონი და ამის ნაცვლად მინდა ეს. აი მგონი კაია. და ეს თუ ესე იყოს. აი ესე იყოს. და ეხლა დავიწყოთ ჯერ თამაში სურჯით. ანუ აი ძალიან გამიხარდა, უბრალოდ აი არ ვიცი რა. აი უკვე ნახეთ მე როგორც გამიხარდა. უბრალოდ ძალიან დიდ ემოციებში ვიყავი. სურჯი მაგარი ბრაულერია, მაგრამ ევასება. მაგარია ძმაო, რა ვიცი, სურჯი რა. ეგრევე. გადაახტების სახეს გააძრობ. კიდე გადაახტები, კიდე სახეს გააძრობ. ეს რატო არ მესვეს, რა ნუბები შეხვდნენ. კიდე გადაახტები, კიდე სახეს გააძრობ. კიდე გადაახტები, კიდე სახეს გააძრობ. კიდე დაახტები. აშკარად ძალიან გავერთე. არა უშავს. კიდე ბიჭო. ძალიან გავერთე, ეხლა ვიდეოს პონტში ეს არ შეიმჩნიე თურმე, კაცო ვიცი სურჯით თამაში რა საქმეს და გავერთე, კიდე დაახტები, კიდე სახეს, კიდე იმას ისე, კიდე გავერთე რა, ხო ხვდებით. მოდი მაქს, მოდი პატარა. მოდი პატარა კაცი. მოდი თქო პატარა კაცი, მოდი. ეუ რა ბანდა შეიკრიბა. რანაირად ბიჭო. ჯერ მე არ ვიცი რა ეს სურჯი თამაში კარგად რა. არ დამაჰეითოთ ეხლა რა, ანუ აი არ ვიცი ეს სურჯი თამაში რა. აი თან ვიცი თან არა ზოგადად რა. ჩემი კლასელი არის სურჯით 800 თასზე ყავს თუ აი მაგრამ აი რაღაცნაირად კაია, მაგრამ აი დამოღამება უნდა სურჯით თამაშ, ტაქტიკურადაც და ისედაც. არა, კაი ბრაულერი არის ეხლა, იასნა, რომელი ლეჯენდარი ბრაულერი არის ცუდი. მაგრამ აი დამოღამება უნდა რა. ლეონითაც მასე არის. ყველა ბრაულერზე უნდა დამოღამება. ისეთი არის აი ძალიან რა. 1-2 8 ეს ის სუპერ მევასება მე სურჯის. სად არის აბა ეს რაღაცა? ოპა, აიღო. თუ like and subscribe ხო გითხარით რა უბრალოდ აი იმაში ძალიან გავერთე რა. დამოღამება უნდა უბრალოდ.. თამაშს. მეტი არაფერი დამუღამება უნდა მარტო, მეტი არაფერი ხო ხვდებით რა მეგობრებო, მეტი არაფერი მარტო დამუღამება უნდა. ლიტა არის ვიღაცა ის ლოლა. წავიდა. Ghost არა ისა. რა Ghost ბიჭო? არა მაგარია ძმაო, სურჯი იმენა სახე გავაძრე. სულ კაი სკინებიც აქვს რა. ო ძალიან გამიხარდა ბიჭო რაღაცა ვაიმე. მაგარი დიმეიჯი აქვს სურჯს. დუ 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 ზემოთ იყვნენ ახლა ვიღაცა. მგონი ახლა ნიტასთან ვათამაშებ? აუ, ნიტა რატომ მოკალი შეუნამუსო, მოდი აქ. მოდი აქ თქო, ბიჭო. Easy peasy მეგობრებო, კიდე წავიდა, არ უნდა მომბესდეს სურჯი თამაში. ვაიმე მე ხუთი ლეჯენდარი ბრაულერი მყავს რა. აი რომ ვუფიქრდები, კაი აკაუნტი მაქვს რა. აი რომ ვუფიქრდები. ძალიან კაი აკაუნტი მაქვს რა. თან ჩემი აქაჩური თავიდან ბოლომდე. ამ აკაუნტს არ გავცვლი არაფერს, იმიტომ რომ აი ჩემია და იმიტომ აი ჩემია. მე მაგარი აკაუნტი რომ მომცე არ მინდა. შენ ქონდეს ეგ ნუბური აკაუნტი. აი ჩემ გემოვნებაზე არის აწყობილი და არ მინდა. მოდი ლამაზო, ლამის მომკლა. მოდი მე გავალ ახლა, ჯობია, ცოტა ხანი. ესე შევალ ნელ-ნელა. ეს იქ არის სადღაც ესე დავახტები ეს ამას სახეს გავაძრობ. ამასაც სახეს გავაძრობ, დავახტები. აქ არის სადღაც ელ პრიმო თუ რომელიღაცა ბრაულერი. აი ხო ვთქვი ელ პრიმო არის თქო ბიჭო სახეს განგანო. სახეს განგან. სად წავიდა ეს უნამუსო? რატო გეშინი? I dislike შენ. ხო დაიგირე. ეხლა ვითამაშოთ მე კიდევ Brawl Stars სულ რო ვქაჩავ რა. ეხლა ვითამაშოთ ჩვენ ლეონით. თან წავიდა ლეონი. ლეონი მაგარია. ჯემებით ვიყიდე სხვათა შორის სკინი ბევრი ჯემი მქონდა და 160 170 ჯემად ვიყიდე. 200 ჯემი კი მქონდა. რო იყო 300 ჯემიანი. ეს ვინებია, მაგრამ არა უშავს ბიჭო. ეს აი ძალიან ყველაფერი მოყვებოდა, იმიტომ დამივასა რა ეს სკინი. ეს ლეონი ედგარის იმიტომ არ ვიყიდე. აუ შენ თუ არ გამოგირაშო ეხა შენ განახებ სეირს. აი ეხა ამათ ვანახებ მართლა სეირს. ეხა კაროჩე ტაქტიკურად ვითამაშებ ამ პირველ ხალებს სულ ვიდეოში სულ ვაფუჭებ ხოლმე აი. სულ ვაფუჭებ. Mortis, Creature of the Night. მორტისიც კაია ძმაო რა, იმენა. ფალქები ხო არ მოაგპარა ვიღაცამ? ნუბა. ნუბა. მორტისა დააკლეს. ჯიგარა. მაგარია მორტისი. აუ, რამდენი შემოხვედით რა იყო? სამი შემოვიდა. რა იყო პატარა? შეუნამუსო. ნელა, ზვიო. ბაჯალალო, ერთ რატკბაში რომ მოვყარი, მიხვდით? სად არის აბა ის ვიღაცა? ოი, მოიგე. ნაის. უკვე ვითამაშე. ეხლა ერთი კარი. ჯერ მეშინია ეს თამაში და ამას ვითამაშებ. ქასებს რო არ გამატებს და რო არ გაკლებს რა, იმიტომ რომ ეხლა ისეთია რა. არ მინდა რომ ჩამოვაკლო ედგარის თასი რა. მერე აბა ძალიან მერე გავრისკავ. ხა კიდე წავიდე რაღაც ამ მეჩა ლეონის და ამ შაინი ედგარის აიკონები ძალიან მოუხდა ერთმანეთს. ხო მართლა ვარ? უფა შეხვეჭი. მაგრა ისვის. გადავხდი? არა, არ გადავხდები. აქეთ წავალ. მალე ვიქნებით. ვაიმე, სად გადმოვხდი? დავხვდებით, მოდით. აი რა უნდა მექნა, მოდი, ეხა მოკალი, არა მნიშვნელოვანი ნერვები ღმერთო რა იფშობა, კაი ხარ. სულ აქ წაგებულები ვარ, ჩანსი არ არის. ტიპს 10 აქვს, ძმაო. საღო, მიდი გამაცოცხლე ჯიგარო. თქვენ გაინახებთ სეირს, მაგრამ რა სეირი ამათ უნდა ვანახო, ერთ გარტყვაში მოკლა ტიპმა. კიდე მინდა, დავაი, უნდა მოვიგო ეს უეჭველი. მიდი. მალე ხ, ოპა. ოპა. ედგარ. ედგარ is the best. იო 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 იო. დავაი, წავიდა ცენტრში, იო. ვაიმე, რა ცენტრში მივდივარ, რომ მივდივარ. აუ, შინი! აუ, იმენა რა, სუპერმა დამღუპა რა. გაცოცხლდი, შენ ნუბო კიდე, შენ ნუბო. ესეც. ვაიმე, მოვიდა დაგი, მოხიე მე. დავხვდები, წამოვიდეს, წამო. Don't scare, წამოდი. I am not danger, bro, წამო. I am not danger, თქო გითხარი. ეს იმენა, ეს ვიღაცა დებილია ცოტა. აუ, რისკავ რა. არა ჩე რა ბიჭო, აი უნდა მიშობარე, როგორ შეიძლება რა. ერთი სურთს ავიღებ. ცოტას წავქაჩავ. აუ ეს არ მინდოდა, უნდა შემეცვალა, არა უშავს. ნუ კაროჩე რა, ეს არ მინდოდა, უნდა შემეცვალა. ანუ ასე თუ ისე ყველა რაც მინდოდა ყველაფრით ვითამაშეთ. აი რატო შემთხვევით გადავხდი, არ გეგონოთ ეხა რაღაცა. მართლა ოღონდ. სად ხტები? საღოჯონეთ. მართლა რა შემთხვევით გადავხდი და სად მაცოცხლებ შენ? მოვდივარ! მოვდივარ და მოვიხალი! ოპა! იმენა სახე, აი ექვს power cube-იან სახე გავაძრე. ასევე შეგახსენებთ, რომ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ძალიან გთხოვთ ამიყვანეთ 700 გამომწერზე. აი ძალიან, აი უმურჩილესად გთხოვთ რა, აი არ მოვითხოვ, უბრალოდ გთხოვთ რომ ამიყვანოთ 700 გამომწერზე და უფრო კარგ ვიდეოები შემოგთავაზებთ, მე გპირდებით. და დავაი, ახლა წავიდა უკვე gameplay. ავიდეთ ეს ვიდეო რამდენ ლაიქზეც გინდათ მეგობრებო. მეასე ვიდეოა, დაიმახსოვრეთ, ბევრ ლაიქზე აიყვანეთ. თორემ მეასეა. მეასე ვიდეოა. დაიმახსოვრეთ. ანუ მეასე არის და თან ძალიან მაგარი ვიდეო არის. ყველაფერი თუ თამაშობ, ძალიან საინტერესო ვიდეოც არის. და ანუ მგონია რომ ძალიან მოგეწონებათ ეს ვიდეო. ამიტომაც იმედია დალაიქებთ და გამოიწერთ ჩემს არხს და ამიყვეთ 700 გამომწერზე. ავიდე ეს ვიდეო მეგობრებო, რადგანაც მეასეა და ძალიან განსაკუთრებული, მეასე რომც არ იყოს, მაინც მეჩა ლეონი, ბრაულ პასი, სურჯი, ყველაფერი. და ავიდეს ეს ვიდეო. მოდით ავიყვანოთ 25 ლაიქზე რა. აი 25, აი თუ აიყვანთ, რავი, ანუ ასეთი ეპიზოდები არ გამოვა, მაგრამ კაი ვიდეოა, მეასეც არის და გამახარეთ და აი ამიყვანეთ 700 გამომწერზე. ეხლა ერთი თვე თამაშობ და აღარ მინდა თამაში, გავათავე ლავაში. აი ფრე ქონები ძალიან მოუხდა. სურჯ. სურჯი მაგრად დამელას. მერე ვიდეოს რო გადავიღებ, სურჯი მეყოლება. რა რამდენ თაზე მეყოლოს სურჯი? რავი, ერთი მეყოლება გაჩნია რამდენ ხანში დავდებ კიდე ვიდეოს. თუ მალე დავდებ, მეყოლება ერთი 400 თასი, 500 თასი. თუ ისე 600, რავი რა. რაღაც ანუ ძალიან რთულია ამ ბოლო დროს აქა ჩვები, იმიტომ რომ ის არის უფრო ეხლა მაღალ თასებში ვარ უკვე 26000 თასზე არის. საქმე არის ეხლა 26000 თასი მეგობრებო. ხო და საქმეა რა ხო ხვდებით. როზა თუ Dislike bro. დღესათვის სულ ეს იყო, მაგრამ რაღა ის იყო, ყველაფერი იყო დღეს. აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღია კი ავიდეთ ამ ვიდეოდან 700 გამომწერზე. აბა ჰე და აბა ჰო. კარგად იყავით.